Կուլտուրისა და სპორტის სამინისტრომ შესაბამისმა საპარლამენტო კომიტეტმა და ოლიმპიურმა კომიტეტმა შექმნეს კომისია, რომელიც ძიუდოს ფედერაციაში არსებულ ვითარებას ემსჯელებენ და შესაბამის გადაწყვეტილებას მიიღებენ. ამის შესახებ კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ განაცხადა. მისი ვეთქმით კომისიის შემადგენლობაში მისი მოადგილეები და კომიტეტების პირველი პირები და წარმომადგენლები იქნებიან. შეგახსენებთ, რომ ძიუდოისტების ნაწილი რამდენიმე დღეა აქციებს მართავს. ისინი მოითხოვენ დაკავებული თანამდებობიდან გადადგეს ფედერაციის პრეზიდენტი დავით ქევხიშვილი. სპორტსმენთა განცხადებით ქევხიშვილი ვერ უმკლავდება ფედერაციაში არსებულ პრობლემებს, ასევე კითხვის ნიშნებს იწვევს ის საკადრო გადაწყვეტილებები, რომელიც უშუალოდ ფედერაციის პრეზიდენტმა განახორციელა. ალბათ განსხვავებულად აფასებენ საკითხებს, რომელზეც ბოლო დღეების განმავლობაში იყო საუბარი. Ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ სამინისტროს საპარლამენტო კომიტეტის და ოლიმპიური კომიტეტის ერთობლივი საკომისიო კომისია ჩამოყალიბდა, რომელმაც გამოითხოვა დეტალური ინფორმაცია ფედერაციისგან ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელზეც იყო ამ დღეებში საუბარი. უახლოეს დღეებში მოხდება ძალიან სკრუპულოზური შესწავლა ყველა ამ საკითხის და შედეგებს და შესაბამის გადაწყვეტილებებს, კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, რომელიც კომისიის მიერ იქნება მიღებული, ჩვენ რა თქმა უნდა ფართო საზოგადოებას მივაწვდით. ანუ კომისია შეიქმნა. დიახ, კომისია შეიქმნა. მოგახსენეთ, რომ გადაწყვეტილებები იქნება ძალიან მალე ცნობილი. ეს რა თქმა უნდა ჩვენ ამ პროცესს არ გავწელავთ. სიტუაციის სიმწავიდან გამომდინარე, მანამდე მე მინდა ვთხოვო ყველას, რომ შევინარჩუნოთ თავი სამართლებრივ ჩარჩოებში, არ მოხდეს ასე ვთქვათ ხელოვნური ესკალაცია სიტუაციის, იმიტომ რომ ჩვენ გარანტიას ვაძლევ ყველას, რომ ვიქნებით აბსოლუტურად მიუკერძოებლები, ძალიან მკაცრები შეფასებაში, სადაც ესეთი შეფასება საჭირო იქნება და პირიქით, თუ რაიმე საკითხი ან არასწორად იყო ასე ვთქვათ გაგებული ერთი ან მეორე მხარის მიერ, ან გარკვეული ასე ვთქვათ არასწორი ინფორმაცია არსებობდა, ან არასწორად იყო რომელიმე საკითხი ინტერპრეტირებული, ყველაფერს ნათელი მოეფინება. კიდევ ერთხელ ყველას მოუწოდებ, რომ ესკალაცია არ მოხდეს სიტუაციის და სამართლებრივ ჩარჩოში დარჩეს. დღეს დაანონსებულია ყრილობა. თქვენი ინფორმაციით გაიმართება თუ არა ეს ყრილობა? ჰქონდა თუ არა კომუნიკაცია იგივე ქევხიშვილთან? დიახ, ასეთი კომუნიკაცია იყო. ფედერაციის ხელმძღვანელობა თავს ვალდებულად თვლის, რომ პროფესიულ ძიუდოს პროფესიულ საზოგადოებას აი ამ ყრილობის გაფართოებულ ფორმატში მიაწოდოს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, იგივე ამ საკითხებთან დაკავშირებით. ყველას მისცეს საშუალება, რომ თავისი აზრი პროფესიულ წრეში თავისი აზრი გამოთქვას, რამდენად კრიტიკულიც არ უნდა იყოს ის, თუ ასეთი იქნება, და შესაბამისი პასუხი ასე ვთქვათ გასცეს. თუმცა მიუხედავად ამისა, როგორც მოგახსენეთ, მიუხედავად იმ შეფასებებისა, რომელსაც ერთი ან მეორე მხარე აკეთებს, ანაწი გააკეთებს, ჩვენ აი ამ ფორმატში გავაგრძელებთ მუშაობას და როგორც მოგახსენეთ, გადაწყვეტილებებს მივაწვდით უკვე ფართო საზოგადოებას.